მოგესალმებით ჰოროსკოპი ჯის მენას მაყურებელს მე ასტროლოგი მიხეილ საგარელი დღეს წარმოგიდგენთ უახლოესი ერთი კვირის ზოგად ასტროლოგიურ პროგნოზს საუბარია 17-23 თებერვლის შუალედში მიმდინარე ასტროლოგიურ პროგნოზზე. პირველ რიგში დედამიწა გადადის უარყოფით ენერგო ველში, რაც ნიშნავს იმას, რომ რთულდება, მოლაპარაკება რთულდება, იდეების რეალიზაცია, განწყობა ცისერა, ჯანმრთელობის პრობლემებმა შეიძლება მეტად იჩინონ თავი და ასე შემდგომ. ამიტომ ვეცადოთ უკვე ამ ცოტა ნეგატიურ პერიოდში მეტად გავფრთხილდეთ საკუთარ ჯანმრთელობას, გავფრთხილდეთ ირგვლივ ადამიანებს და უფრო ფრთხილად გავიაროთ ეს პერიოდი. 18 რიცხვი თებერვლის ეთქოს ყურადღებას, ეს არის სამშაბათი დღე და აქ რა ხდება? აქ ხდება შეცვლა სტიქიებისა და შეცვლა ზოდიაქოს ნიშნებისა. ანუ ჩვენ აქამდე ვიყოფებოდით მერწყულის ზოდიაქოს ნიშანში და აი სწორედ 18-ში უკვე 12 საათზე, უბრალოდ 14 საათზე და 8 წუთზე თბილისის დროით მზე გადადის თევზების ზოდიაქოს ნიშანში ერთი თვით, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ პერიოდიდან უკვე დაებადებიან ბავშვები, რომელიც თევზების ზოდიაქოს ნიშნის თვისებების მატარებლები იქნებიან. და რასაკვირველია, თევზები განავითარებს მეტად ამ პერიოდში ადამიანებში ემოციურობას, გრძნობიარობას, რომანტიკულობას, ინტუიციას, თუმცა გააზრდის ასევე წარსულზე ფიქრის ტენდენციას, გვარდასულ ფანტაზიას, გვარდასულ თანაგრძნობას, რაც ითხოვს ცოტა მეტ ყურადღებას საქველმოქმედო აქციებიც მოემატებს ამასთან დაკავშირებით. ეხლა რაც შეეხება ცალკეულ ზოდიაქოს ნიშნებს, რასაკვირველია, დედამიწის უარყოფით ენერგო ველში გადასვლა ყველაზე იმოქმედებს ცოტა ნეგატიურად, რაც ითხოვს ყურადღებას, დავიწყოთ პირველი ნიშნიდან, ვერძიდან. ანუ ცოტა მეტი კონტროლი დაეჭირდებათ საკუთარი საქმეების, საკუთარი სიტყვების და მოქმედებების მიმართ. უფრო მეტიც შეიძლება მაგალითად ის ადამიანები, ვისი იმედიც გქონდათ, შეიძლება ეს თქვენი დამხმარე პერსონალი იყოს, აქ უფრო მეტად ზარმაცობს და არ ასრულებს იმ ვალდებულებებს, რომელიც საკუთარ თავზე აქვს აღებული. ამიტომ კონტროლი თქვენი მხრიდან მათ მიმართ უნდა იყოს გაორმაგებული. ამასთან ერთად აღნიშნოთ, რომ ეს ის პერიოდია, როდესაც საოჯახო დაუშვათ ურთიერთობები იქნება თუ საოჯახო პრობლემები, სხვა სახის შეიძლება საყოფაცხოვრებო პრობლემების წინაშე აღმოჩნდეთ, ეს უფრო მეტად გადართავს თქვენს ყურადღებას თქვენი ძირითადი საქმეებისგან, რაც წაიღებს ფინანსებს და ასე შემდგომ. თუმცა პერიოდი მგზავრობის კუთხით ცუდი არ არის, მაგრამ აქაც გარკვეული სიფრთხილე გმართებთ, იმიტომ რომ აბსოლუტურად ნაყოფ არწმუნებული რომ მაგალითად თქვენი მანქანა თუ მიდიხართ მანქანით გამართულია, რომ მას არ კონდეს რაიმე სახის ტექნიკური პრობლემები. გზაში შეიძლება სხვა სახის სირთულეები წარმოიქმნას და მეტი თავდაჯერა და მოთმინება გმართებთ. თუმცა უცხოელებთან კონტაქტის კუთხით პერიოდი უდავოდ სასიკეთოა. ყველას კარგი იქნება თქვენთვის 21 თებერვლის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგა 18-23 თებერვლის დღეები და ეს რიცხვებიც. რაც შეეხება კუროს ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, ეგ სიტუაცია აქაც ცოტა იცვლება თქვენ ცხოვრებაში. კონფლიქტური სიტუაციები უფრო მეტად შეიძლება წარმოექმნას როგორც სახლში, ასევე სამსახურში, ამიტომ მეტი თავდაჭერა ყურადღება გმართებთ ამ პერიოდში. სირთულეებმა საქმეებში შეიძლება ეჩინონ თავი, ფინანსურ საკითხებშიც, ზოგიერთი ხელშეკრულება დაუშვათ, ან მოლაპარაკება შეიძლება უფრო პრობლემები მოიტანოს აქ, ვიდრე წარმატებულად დასრულდეს. ამასთან ერთად არასწორად შეიძლება იყოს გაფორმებული ზოგიერთი საბუთი, რაც შეიძლება მერე გახდეს მიზეზი არასასურველი პრობლემებისა და აღნიშნოთ ისიც, რომ არ ენდოთ სხვათა სიტყვას. ყველაფერი უნდა გადაამოწმოს ზედმიწევნით ნებისმიერი ინფორმაცია. პროფესიონალურ სფეროშიც ვიმეორებ კონფლიქტების და სხვა ურთიერთწინააღმდეგობრივი პოზიციების დაკავების ტენდენცია მატლობს. ყველას კარგია თქვენთვის 19 თებერვლის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგა 22 თებერვლის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. დანარჩენი დღეები წარმატების კუთხით საშუალოა. რაც შეეხება ახლა ტყუპების ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, ამშვით რომ დაწაბულობა მეტად ჩანს თავს თქვენს ურთიერთობებში ხელმძღვანელ პირებთან, კოლეგებთან, შეიძლება მშობლებთანაც კი სიტუაცია ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით დაიძაბოს. ამასთან ერთად თქვენ შეიძლება აღმოჩნდეთ ცეიტნოტში, ეგრეთ წოდებულ სხვისი კონტროლის ზეგავლენის ქვეშ. და აქედან გამომდინარე შეიძლება თქვენი ხელშეკრულება ან მოლაპარაკება ისე არ წარმართოს, რისი იმედი თქვენ გქონდათ, უფრო მეტიც შეიძლება კრიტიკული შენიშვნების წინაშე აღმოჩნდეთ სხვათა მხრიდან, რაც კიდევ უფრო მეტად დაძაბავს ურთიერთობებს, ან ხელშეკრულებაში დაუშვათ მოგიხდეთ გადახედვა ზოგიერთი პუნქტისას, ან საერთოდ შეცვლა. ამავდროულად ისეთი აქტიური უკვე არ იქნებით, როგორც წინა პერიოდში და ჯანმრთელობას ცოტა მეტი ყურადღება დაუთმოთ, იმიტომ რომ აქ შეიძლება ჯანმრთელობასაც შეექმნას გარკვეული სირთულეები. ყველას კარგი იქნება თქვენთვის 25 თებერვლის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგა 19-23 თებერვლის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება კერჩხების ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, მოიტანოთ რომ სიტუაცია თქვენ ცხოვრებაშიც ამ პერიოდში გარკვეულწილად იცვლება.
სხვა ურთიერთწინააღმდეგობების საქმეებში შეიძლება თვალშესაცემი გახდეს და ამასთან ერთად მოგიხდებათ ადაპტაცია, თან სწრაფი ახალი გეგმების, ახალი პერსპექტივების, ახალი ურთიერთობების მიმართაც კი. ამავდროულად შეიძლება ფინანსურმა სირთულეებმა დანაკარგებმა იჩინონ თავი. პრობლემები შეიძლება შეექმნას თქვენსა და ხელმძღვანელებს შორის. ამასთან ერთად ეს ის პერიოდი, როდესაც არ უნდა გადაამეტოთ ძალაუფლებას, რაც საპასუხო რეაქციები დასრულდებათ და აქ კოლეგების და მეგობრების მხრიდანაც შეიძლება პრობლემები იჩინონ თავი. კანონთან შეიძლება პრობლემა იჩინოს ასევე თავი. სასამართლო პროცესებში შეიძლება აღმოჩნდეს ზოგიერთ თქვენთაგანი ჩართული ამა თუ იმ მიზეზი და ამასთან ერთად მაქსიმალურად ჭირდებათ ამოდროულად პირველყოფი ადამიანების დახმარება. მაგრამ ესეთი მოქმედებით ხადიან დახმარებას ვერ მიიღებთ. ამგვარად ყურადღებით, რომ ამდაგვარი შესაბამები არ დაუშვათ. ყველს კარგი იქნება თქვენთვის 18 თებერვლის დღე და ეს რიცხვი და არ მარგა 21 თებერვლის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. რაც შეეხება ლომის ზოდიაქოს ნეშტი დაავადებულებს, აღნიშნოთ, რომ ამ პერიოდში, ყოველ შემთხვევაში, რაც იყო ადრეულ პერიოდში ცუდად ორგანიზებული, ახლა ეს ყველაფერი იჩენს თავს და არ იმუშავებს, რო იტყვიან. ეს ის პერიოდი, რომ მსოფლიოს შესაბამების დაშვების ალბათობა თვალშესაცემი გახდება და თუ რაღაც უპასუხისმგებლობა გამოავლეთ, ესეც უკვე გახდება სერიოზული ოსიამბების ფაქტორი. თქვენ შეიძლება აღმოჩნდეთ კრიტიკის ქარცეთში და ამასთან ერთად სხვათა პრეტენზიები თქვენს მიმართ მოიმატებს. ეს ის პერიოდი, როდესაც უკვე თავისუფლად ვერ გრძნობთ თავს. გარკვეულწილად რაღაც შინაგანი შეზღუდვებია და სხვათა მხრიდანაც შეზღუდვების წინაშეც შეიძლება აღმოჩნდეთ. და აქედან გამომდინარე, უფრო მეტი დრო ყურადღება უნდა დავუთმოთ უკვე საკუთარ ჯანმრთელობას, თუ დაიცავთ დიეტას, კიდე იქნება უკეთესი და მაქსიმალური თავდაჭერა გმართებთ პარტნიორულ ურთიერთობებში. მათ შორის როგორც პირად ურთიერთობებს ეხება, ასევე ბიზნეს საქმიან პარტნიორებთან, სადაც მეტი თავდაჭერა და მოთმინება გმართებთ. ყველს კარგი იქნება თქვენთვის პერიოდი, რომელიც უკავშირდება 22, მოდი ასე ვთქვათ, თებერვლის დღეს და არ ვარგა 20 თებერვლის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. რაც შეეხება ქალწულის ზოდიაქოს ნეშტი დაავადებულებს, აღნიშნოთ, რომ აქ სხვადასხვა სახის პრობლემებმა შეიძლება იჩინონ თავი განსაკუთრებით თქვენს პარტნიორებთან. ამიტომ თქვენ შეიძლება მათი მხარდაჭერის გარეშე დარჩეთ. ეს ის პერიოდი, რომელიც გამო შეიძლება ზოგიერთი გეგმა აბსოლუტურად შეიცვალოს თქვენს კორაპაში. შეიძლება მოგიხდეთ დამატებითი ვალდებულებების აღება საკუთარ თავზე. ან მოგიხდეთ დაუშვათ პარტნიორთა დახმარება და მათი პრობლემების გადაწყვეტა. რაც რასკულია გადართავს თქვენს ყურადღებას თქვენი საკუთარი საქმეებისგან. ამასთან ერთად უწყვეტ შემთხვევაში მოიხდებათ საკუთარ ძალებზე დაყრდნობა, შესაძლებლობებზე. ეს ის პერიოდია, რომ მსოფლიოსას გაითვალისწინეთ, რომ შინაგანი უკმაყოფილება მეტად იჩენს თავს. ამ პერიოდში ჯანმრთელობასაც უნდა გარკვეული ყურადღება, თუმცა კვირის მეორე ნახევრისკენ იმუნიტეტი ცოტა მოიმატებს თქვენს კორობაში. მაქსიმალური ტაქტი თავდაჭერა გმართებთ კოლეგებთან და ხელმძღვანელებთან მიმართებაში. ეხლა მცირე ოდენესეთ სარეკლამო ტიხარი გამოსულია თქვენიცით ორი ჟურნალი, ჩემს მიერ გამოშვებული ჟურნალი ჰოროსკოპი და ჟურნალი შენი ჰოროსკოპი, ორივე იყიდება პრესის ჯიხურებში, სადაც და არა მარტო პრესის ჯიხურებში, შეიძლება დავუშვათ სხვა სახის აფთიაქებშიც ნახო, დავუშვათ ბიბლუსის მაღაზიაში, ასევე დავუშვათ ნიკორას მაღაზიებში და ასე შემდგომ. აქ არის უზარმაზარი ინფორმაცია 2025 წლის ზოგადი ასტროლოგიური პროგნოზი ცალკეული ზოდიაქოს ნიშნებისათვის, ცალკეული მთვარის ზეგავლენა ცალკეულ დღეებზე, თვის ასტროპროგნოზი და ბევრი სხვა საინტერესო ინფორმაცია შეგნეთ ჟურნალ ჰოროსკოპში, ასევე გელოდება დიდი და პატარა ასტროლოგიური კალენდრები, თავისი დადებითი უარყოფითი დღეებით, ახალთვარების, სავსემთვარობის აღნიშვნით და ასე შემდგომ. ეს ყველაფერი შეგიძლიათ შეიძინოთ და იყოთ წარმატებული, ანუ გაფრთხილებული. რაც შეეხება ახლა ჩვენს დანარჩენს თემებს, დარჩენ 6 ზოდიაქოს ნიშანის სასწორზე გადავიდეთ. სასწორებო პროლის სკოლისა ენერგოტონუსი თქვენი ნელ-ნელა ეცემა, ვალდებულებები მოიმატებს. ეს ის პერიოდია, როდესაც თქვენ მოგიხდებათ მაქსიმალური დისციპლინის გამოვლენა, რათა ნაყოფიერად იმოქმედოთ. ამავდროულად მაქსიმალურად დაუგდეთ ყური ინტუიციას და იგრძელეთ, აბა რა ხდება თქვენ სირგვლე, რა კონტროლირება საჭირო სიტუაციებისა, იმიტომ რომ ცვლილებებია პროცესებში თქვენ სირგვლე. და აქედან გამომდინარე, ეს მოგცემთ უკვე პოზიტიური შედეგების დადების შესაძლებლობას. კონკურსებში, ლოტარიებში მონაწილეობის მიღება კარგია, შვილებთან ურთიერთობა აშკარად მაღალ დონეზეა, შეიძლება სასქესო პარტნიორულ ურთიერთობების გაუმჯობესდეს და მათი მხრიდან და თქვენდამი ასე ვთქვათ, სასკეთო განწყობა ასევე გახდეს დამატებითი სტიმულირების ფაქტორი თქვენი წისვლისა და წარმატებებისა. როგორც ხელმძღვანელმა შეიძლება ასევე კარგად წარმოაჩინოთ თქვენი მონაცემები და გაზარდოთ თქვენი რეიტინგი მათ შორის საზოგადოებაში.
ყველას კარგი იქნება თქვენთვის 17-22 თებერვლის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარგა 20 თებერვლის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. რაც შეეხება მორიელის ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, აღნიშნეთ, რომ აქ სიტუაცია ნელ-ნელა იცვლება. ანუ თქვენ გრძნობთ, რომ ექსტრასენსორული მონაცემები, ინტუიცია ძლიერდება. აი მასზე დაყრდნობით შეიძლება სწორი არჩევანის გაკეთება. თუმცა ურთიერთობების დაძაბვის ტენდენციაც მატულობს განსაკუთრებით პარტნიორულ ურთიერთობებში. ეს შემოიტანს რასაკვირველია ნეგატიურ ცვლილებებს თქვენ ცხოვრებაში და მოგიხდებათ, ასე ვთქვათ, მძაფრი თემებისგან გადახვევა დრო და საუბრების გარდა ამას არ მოყვეს მერე არასასრული კონფლიქტები. ამიტომ ვთქვათ, პარტნიორთან მოქმედება წინასწარ განუსაზღვრელი ხდება. ამიტომ ძნელია განსაზღვრა იმისა, თუ რას იზავენ და რას იტყვიან ისინი. ანუ ეს პერიოდი ამიტომ ცოტა უფრო დისკომფორტულია თქვენთვის, შვიდს მას ვერ უწოდებ და გარკვეული პრობლემები შეიძლება მან შემოიტანოს უდაოდ თქვენ ცხოვრებაში. შეიძლება მაგათ საყოფაცხოვრებო პრობლემებსაც იჩინონ თავი, მაგათ სახში გაფუძნდეს სანტექნიკა, ელექტროტექნიკა, რაზე შეიძლება დაჭირდეს დამატებითი სახსრები და ამდენივეთი ძალისხმევა თქვენი მხრიდან, მაქსიმალური ტაქტი თავდაჭერა გმართოთ, მათ შორის ოჯახის წევრებთან და ახლობლებთან მიმართებაში, რათა აქაც სიტუაცია არ დაიძაბოს. ყველას კარგი იქნება თქვენთვის 19-23 თებერვლის დღეები ეს რიცხვები და არ ვარგა 17 და 21 თებერვლის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, კონფლიქტების ტენდენცია ამ პერიოდში მოიმატებს და ურთიერთწინააღმდეგობა ირგვლივ ადამიანებთან. და აღნიშნოთ ისიც, რომ თქვენი, მოდი ასე ვთქვათ, სუსტრაფობა, მოუთმენლობა, ზოგჯერ სარკასტული გამოთქმები სწორედ ახდენს ხშირად პროვოცირებას და იწვევს გაღიზიანებას ადამიანებში, რაც შეიძლება გახდეს საფოსტო რეაქციების კონფლიქტების მიზეზი. უკვე ფეიკების ალბათობა იქნება მაღალი. ამიტომ ნებისმიერი ინფორმაცია გადამოწმეთ, ვისგანაც არ უნდა მოდიოს, მაქსიმალური ტაქტი თავდაჭერა გმართებთ. დებთან, ძმებთან, მეზობლებთან, მეგობრებთან მიმართებაში, რათა სხვა საკითხებთან დაკავშირებით არ დაიძაბოს სიტუაცია. მგზავრობისა დროსაც ეთქვა იცადეთ, რომ იყოთ უფრო ყურადღებიანი და მით უმეტეს ტექნიკა უნდა იყოს გამართული. ყველას კარგი იქნება თქვენთვის 17-21 თებერვლის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარგა 19 და ასევე 23 თებერვლის დღეები და ეს რიცხვებიც. რაც შეეხება თხისგან ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, ენერგოტონუსი თქვენი კვირის მეორე ნახევარში უფრო მეტად მოიმატებს, მაგრამ მთლიანობაში კვირა ითხოვს მაინც ყურადღებას, იმიტომ რომ დაუშვათ თქვენ თუ ადრეულ პერიოდში გქონდათ ამ პერიოდში კარგად მოუფიქრებელი მოქმედებები, სიტყვები, სუსტრაფი მოქმედებები, აი ეს ახლა ყოველივე სწორედ აგებთ არასასრულო შედეგს. ამიტომ ამ პერიოდში მოსაუბრელია ფინანსური დანაკარგების წინაშე აღმოჩნდეთ, აქ სარისკო სიტუაციების წინაშე შეიძლება დადგეთ იყავით ყურადღებით კაპიტალ დაბანდებებს და ზედმეტ ინვესტიციებს მოვერიდოთ, ან კარგად უნდა იყოს ეს ყველაფერი გათვლილი. ეს პერიოდი, როდესაც უნდა იმოქმედოთ პრინციპის შვიდჯერ გაზომერთხელ გაჭერი, უნდა იყოს თხილი, წინახედული და მაქსიმალურად თქვენს ირგვლივ შეკრიბოთ ერთგული ადამიანები. რათა შემდგომ რაღაც გაუგებრობებმა არ ეჩინონ თავი. ყველას კარგი იქნება თქვენთვის 20 თებერვლის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგა 17-22 თებერვლის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება მერწყული ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, კონფლიქტების ტენდენცია მოიმატებს, მით უმეტეს თქვენ განსაკუთრებით გინდათ და განთავისუფლდეს ხვის ზეგავლენისაგან და ეს განთავისუფლების პროცესი შეიძლება ფრიად კონფლიქტური აღმოჩნდეს. ამასთან ერთად სხვა სახის საყოფაცხოვრებო სახლში პრობლემებმა შეიძლება ეჩინონ თავი. აქ ამის შედეგად ზოგიერთ თქვენთაგან შეიძლება მოუხდეს ადგილსამყოფელის შეცვლაც კი, ან ზოგიერთ ახლობელთან დაშორება გარკვეული საკონფლიქტო სიტუაციების წარმოქმნის ფონზე და ამჟამად ისიც რომ ეს ის პერიოდია, რომელშიც თქვენ მოგიხდებათ ამავდროულად ზოგიერთი საინტერესო იდეის რეალიზაცია და თუ ენას ყვილს დააჭერთ, საიდუმლოს დაიცავ და ისეთ მოახდენთ ამ იდეის რეალიზაციას იქნება უკეთესი. ამავდროულად კარგად შეგიძლიათ წარმოაჩინოთ თქვენი ორგანიზატორული მონაცემები, ამიტომ ამ პერიოდს აქ როგორც ასეთ ცოტა ნეგატიური ტენდენციები ასევე სასიკეთო, რაც ხელს შეუწყობს ზოგიერთი იდეის რეალიზაციას, საინტერესო ადამიანების გაცნობას, საინტერესო ინფორმაციის მიღებას და სხვა სასიკეთო ცვლილებებსაც. ყველას კარგია თქვენთვის 21 თებერვლის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგა 18-23 თებერვლის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება თევზების ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, აქ აღნიშნოთ, რომ ამ პერიოდში კონფლიქტების წარმოქმნის ტენდენცია მეგობრებთან და ირგვლივ ადამიანებთან საკმაოდ მაღალია. თქვენ შეიძლება აღმოჩნდეთ კრიტიკის ქარცეცხლში და ეს ასევე შეიძლება გახდეს, ასე ვთქვათ, სხვა ადამიანების მხრიდან წინასწარ გამოსაზღვრული მოქმედებების შედეგით და შესაბამისად, მოდი ავუშვათ, რომ ამ პერიოდში
ფარული მტრები, ჭორები, ინტრიგები, მუშურნები თქვენ საწინააღმდეგოდ ძალიან აქტიურდებიან. ამიტომ აკონტროლეთ რა ხდება თქვენ ზურს უკან, ენასკვილი დააჭერეთ, საიდუმლო დაიცავით და ისე მოქმედეთ. შემოქმედებითი მუშაობისათვის, ინტუიციაზე დაყრდნობით მოქმედებისთვის პერიოდი უდავოდ კარგია. ყველაზე კარგია თქვენთვის 20 რიცხვი თებერვლისა და არ ვარ გა 17-22 თებერვლის დღეები ეს რიცხვების შემდეგ კვირიდან უფრო სასიკეთო ტენდენციები თვალსაჩინო იქნება თქვენ ცხოვრებაში. Ამ ინფორმაციით საუკეთესო სურვილებით მეგისურვებთ ბედნიერ კვირას, გემშვიდობებით, დამშვიდობიან კვირას, გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.